ამშვიდობისა მეგობრებო. მოვედი თქვენთან. მე თქვენთან ერთად უნდა მივირთვა დილის ყავა და თუ თქვენც ახლა შემომიერთით ყავითან ჩაით, მოკლედ ყოველს გისურვებთ პოზიტიურ დღეს და მადლობა რომ მიყურებთ. დღეს რატომღაც მომინდა ძალიან საინტერესო თემაზე საუბარი. გეტყვით რა თემას არის. თან ყავა დავლიოთ, ან ჩაი. მე ამ შემთხვევაში ყავით ვარ მოსული. და მოკლედ გადავწყვიტე რომ ძალიან საინტერესო თემით მოსულიყავი. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს გონებაში რაც გამიელვებს ხოლმე და რაღაცაზე რომ მინდა საუბარი ხოლმე, აი რაზეც მომაფიქრდება ხოლმე, იმ თემით მოვდივარ თქვენთან და მადლობა რომ ეს თქვენთვისაც აქტუალურია ხოლმე. ხო და მინდოდა რაღაცნაირად გონებაში მომივიდა ესეთი რაღაც, რომ რამდენად დაფიქრებულ ხართ, ან დაფიქრებულ ხართ კი არა, ზოგადად ძალიან ხშირად გვითქავს რომ აუ მე ხო ბედი არ მაქვს, მე ხო აი ეს ფრაზა ხო ძალიან ხშირად გამოგიყენებია ცხოვრებაში, აუ მე ხო ბედი არ მაქვს რა, აი რაღაცა პატარა რაღაცაზე ძალიან ხშირად ვიცით ხოლმე, მეც ეგრე ვიცი ხოლმე, მაგრამ დაფიქრებულ ხართ რომ რამდენად არის ეს უბრალოდ ეს რაღაცა წამოსროლილი სიტყვა, ფრაზა, ციტატა, არ ვიცი რაც გინდათ ის დაარქვით, ან უბრალოდ რაღაცა ცხოვრებისეულია და რომ დაუფიქრდეთ. მე მაგალითად, ну, ჩემ აზრს გეტყვით, მე არ ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ანუ მთლიანად იღბალზე უნდა იყო დამოკიდებული, რომ აი არ მიმართლებს და მე იღბალი არა მაქვს და რაც არ უნდა გავაკეთო, არაფერი არ გამომდის, ერთი პატარა რაღაცა ჩავარდნაც ხშირად და ესეთ რაღაცა ტრაგიკულ ფიქრებში გადაგვიყვანს ხოლმე და ეს ძალიან არასწორია, ეს თქვენც იცით და მეც ვიცი, მაგრამ რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ აი 50-50-ია, 50% არის იღბალზე დამოკიდებული და 50% არის მონდომება, რამდენად მოვინდომებთ, არ აქვს მნიშვნელობა თუნდაც აი ეს პატარა რაღაცა ჭიქა რომ ვიყიდოთ ჩვენი შრომით, ხო? რაღაცნაირად ხომ და იმუშაო, მიაღწიო იმ რაღაცაზე და ნუ არც სამსახურში არ აგიყვანეს და თუ რაღაცნაირად შემოსავალი არ გაქვს, ვერ იყიდი ხო აი ამ ჭიქას, ნუ ეს რაღაცა ისე მაგალითისთვის ვამბობ. თან ყავა უნდა დავლი ამ წორს და გამოფხილდე. ხო და მე ვფიქრობ აი ესე რომ 50-50-ია და ანუ რატო ვფიქრობ ვერ აგიხსნით, მაგას უბრალოდ ეს არის ჩემი დამოკიდებულება. აუცილებლად თქვენ თქვენი დამოკიდებულება დამიწერეთ კომენტარებში. როგორ ფიქრობთ, ანუ მონდომებაზე უფროა თუ იღბალზე? ну адре упро იყო ხოლმე რაღაცა და აი ბედი და რაღაცა адრე უფრო იყო ხოლმე რაღაცა მკითხაობები და აბა რა ბედი მელის და რაღაცა ну ეს ძალიან აბსურდული რაღაცეები და მოკლედ ეხლა ეგრე აღარ არის და ძალიან მიხარია და ხშირად ну არის მომენტები რომ ადამიანებს არც უსწავლიათ არც უშრომიათ არაფერი და ესე იღბალი აქვს და უბრალოდ გაუმართლებს ხოლმე და ძალიან კარგი ცხოვრება აქვს ხოლმე, უდარდელი არაფერზე ფიქრი არ უწევთ, აქვს კარგი შემოსავალი, კარგი სამსახური, ან კარგი ბიზნესი, ან კარგი ქონება და ნუ ესე უდარდელად ცხოვრობენ ხოლმე. ნუ ესეთ სიტუაციებშიც მთლად უდარდელად ცხოვრებაც არ არის ხოლმე, არის პატარ-პატარა პრობლემები ყველგან არის, გინდა მდიდარი იყო და გინდა ღარიბი და გინდა საშუალო ფენის, ყველგან არის პრობლემები, ეს არის ძალიან ისეთი აბსურდული რაღაცა. ხო და რაღაცა რო გაგიმართლებს, მოდი დავარქვათ, რომ აი 50% იღბალზეა დამოკიდებული. რაღაცას რო გაგიმართლებს, შენ თუ ცოტა გონება არ დაატანე, თუ ცოტა არ მოინდომე, ის რაც გაქვს, იმას ვერ შეინარჩუნებ. შეიძლება მეორე დღეს აღარ გქონდეს. თუ ეხლა შენ რაღაცა გაგიმართლა და რაღაცნაირად არა ის მარტო ქონებაზე, ანუ თუნდაც აი მაგალითად კარგი მეგობარი გყავს, შენ თუ ამ მეგობრობას არ მოუფრთხილდი, არ გაუფრთხილდი, შენ დაკარგავ ამ მეგობარს, ხო? აი ეს არის მონდომება, რომ უნდა მოინდომო მაქსიმალურად, უნდა ეცადო, რომ იყო კარგი მეგობარი. ან თუნდაც იშრომო და რაღაცნაირად თუ გაგიმართლაც ბევრი ფული გაქვს და რაღაცა კარგი ბიზნესი დაიწყე და გაგიმართლა და კარგი შემოსავლები გაქვს, უნდა მოინდომო, რომ ის შემოსავლები ისევ ჩადო და უფრო მეტად აქციო, რომ რაღაცნაირად კარგი ბიზნესი განავითარო და არ დაკარგო ის რაც გაქვს, ხო? ნუ ეს შედარებები გავაკეთოთ. ну, ყოველ შემთხვევაში მე ესე ვფიქრობ, რომ მონდომება და იღბალი არის 50-50-ზე. ხშირ შემთხვევაში გვაქვს ხოლმე ესეთი, მოდი ეს სხვებზე არ ვისაუბრებ, ანუ ზოგადად მეც მოვისაზრები, მაგრამ მე ესე არ ვფიქრობ, მაგრამ მაინც მინდა რომ მეც გავიდე ამ იმაში, თემაში, რომ რაღაცნაირად არ თქვათ, რომ აი თვითონ ანგელოზია და ეს ჩვენ გვეუბნება რაღაცებს ან გვარიგებს, ხო? არა, ზოგადად ვსაუბრობთ, ხო, ამ ყველაფერს, ჭორაობთ, ასე ვთქვათ.
მაგალითად ხშირად ვეჯიბრებით ხოლმე სხვას, რომ აი იმას რა ეს მაგარი ტელეფონი აქვს, მეც უნდა მოვინდომო, ვიშრომო და მოვინდომებთ ხოლმე, ვიშრომებთ და ჩვენც ვიყიდით ხოლმე იგივე ტელეფონს, ხო? ეს არის რაღაცნაირად უფრო გაჯიბრება. და ამ შემთხვევაში ხან ვიძახთ, რომ აუ იმას გაუმართლა და იღბალი აქვს, ბედი აქვს და თუ მოინდახე, თუ მოინდომებ, შენც იყიდი იგივენაირი ტელეფონს, ხო? შეიძლება იმას გაუმართლა მართლა, ან ვიღაცა მაჩუქა ის ტელეფონი, მაგრამ შენ რომ მოინდომებ, ფიშრომებ, შენც ხო იყიდი იგივე ტელეფონს. მაგრამ აი მაინც ის ჯიბრად რჩება ხოლმე, ვიდრე ის, რომ მე ვიშრომე და ჩემი შრომით ვიყიდე ეს ტელეფონი. მაინც ცუდი ტონი გამოდის, იმიტომ რომ სხვა რო ეჯიბრები და სხვისი როგ შურს, ის ცუდი ტივტივდება და ის შური ჩანს და ის შური შენ ვეცუდად გიბრუნდება, ვიდრე ის, რომ მონდომე იშრომე და იყიდა შენით კარგი ტელეფონი, რომელიც გჭირდება. ესე არ უნდა იყოს ჩემი აზრით. ხშირ შემთხვევაში ადამიანებს სხვისი კარგი არ უხარიათ ხოლმე, ძალიან ძალიან ცუდია. მე მაგალითად, მე არ ვიძახი რომ ანგელოზი ვარ, უბრალოდ სხვას რომ მაგალითად ახალი ტელეფონი აქვს, ახალი რაღაცა აქვს, ძალიან ხშირ შემთხვევაში იმაზე მეტად მიხარია ხოლმე და მე არ ვიძახი რომ ახლა შვილს რა რაღაცას ვყიდულობთ, ეს ავტომატურად, იმიტომ რომ შვილი ხო სიცოცხლეს გურჩევნია და ეს გინდა არ გინდა მაინც გვახარებს, მაგრამ მე ვიძახი აი უცხო ადამიანის კარგი რო გიხარია, არ გიხარია. ეს არის ძალიან ცუდი. რა იმას რო აქ მე რატო არ ამაკ აი ჰაერში აქ იმას არც კი დაუმსახურებია და მე ხო ვიმსახურებ და აი მე რატო არ მაქ. მოდი ისე ვიფიქროთ, რომ ჩვენ ისე გავაკეთოთ, რომ გვქონდეს ეს ყველაფერი და არა ის, რომ იმას გაუმართლა, არ გაუმართლა, იღბალი აქ იმუშავა თუ რანაირად გააკეთა და რანაირად მიაღწია იმ ყველაფერს. ის დავტოვოთ იმის იმას, შევეშვათ იმას, ხო? ხო, აი ეს ხდება ხოლმე ძალიან ხშირ შემთხვევაში. მე მაგალითად ვფიქრობ და აი ამ თემაზე ძალიან ბევრი მიფიქრია და ვფიქრობ, რომ ერთადერთი ადამიანი, ვისაც უნდა გაეჯიბრო ხარ შენ საკუთარი ცხოვრებით წარსულში, შენ როგორც ცხოვრობდი ადრე, იმაზე უნდა იყო ორიენტირებული, იმ საკუთარ შენ თავს უნდა გაეჯიბრო წარსულში, როგორიც იყავირო დღეს უკეთესი იყო. და შენ დღეს რო უკეთესი ხარ, შენ დღევანდელ მეს აწმყოში უნდა აჯობო, რომ მომავალში უფრო მაგარი იყო, უფრო მაგარი ადამიანი იყო, უფრო მეტს მიაღწიო, უფრო მეტი უნდა იშრომო, რომ შენ დღევანდელ დღეს რაც ხარ, შენი საკუთარი მე, შენ საკუთარ მეს აჯობო, რომ იყო უფრო მაგარი მომავალში. სხვას თუ გაეჯიბრები, შენ ამით ვერაფერს ვერ მიაღწევ. ცხოვრება არის კიბე. ამ კიბეზე ხან ავდივართ, ხან ჩამოვდივართ. ეს არ არის მარტო იღბალზე დამოკიდებული. ხანდახარ რაღაცას მოვინდომებთ ხოლმე, მთელ გულს და სულს ჩავდებთ ხოლმე და არაფერი არ გამოდის აქედან. და ხანდახან საერთოდ არ ვშრომობ და ისე რაღაცები მოგვდის და ისეთი რაღაცებზე გვიმართლებს, რაზეც საერთოდ არც ენერგია ჩაგვიდი, არც ფული ჩაგვიდი, არც მონდომება, არც ფიქრი, არც გვილოცია იმაზე, არც დაგვიჯერებია, უბრალოდ და ესე ხაერზე მოსულა, ხო? მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ შესაძ სხვას არ ეჯიბრები და სხვას სხვისი არ გშურს და სხვისი კარგი გიხარია, აი სწორედ მაშინ მოდის ხოლმე ეს ყველაფერი ისე მონდომების და შრომის გარეშე ხოლმე, იმიტომ რომ ღმერთი ამას აუცილებლად სურპრიზად გვიწყობს ხოლმე ცხოვრებაში. რაც უფრო რთული პერიოდი გვაქვს ცხოვრებაში, მით უფრო კარგს და უფრო კარგ მოლოდინებები, უფრო კარგი მოლოდინებები უნდა გქონდეს ხოლმე მომავალზე. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ შენ იმ ცუდ სიტუაციაში არ გაბოროტდები და სხვისი არ შეგშურდება. მე რო დღეს სიტყვაზე არ მაქვს ფული, რომ ვიყიდო კარგი ტელეფონი, ისე იმ მაგალითზე წავალ, რომ არ მაქვს ვიყიდო კარგი ტელეფონი. და ვიღაცა სხვას აქვს ის კარგი ტელეფონი. მე მშურს და აი რატო აქვს იმას და ის, ანუ ეს ძალიან ჩვეულებრივი თემა არის და რაც აქტუალურია, იმას მოვიყვან მაგალითად, ხო? არ ვიცი, ანუ ეს ძალიან ღრმა რაღაცაა და ძალიან თუ ჩავეძიებით, ძალიან შორსაც უყვანს და ანუ ესე ძალიან ღრმაცაც არ მინდა ჩავუხმავდე, უბრალოდ ძალიან ისეთია, ხო? ძალიან ცხოვრებისეულ რაღაცაზე ვლაპარაკობ ახლა მე ვსაუბრობ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც გესმით უბრალოდ რას ვიძახი. ჩემთვის მაგალითად, რამდენიც არ უნდა მოვინდო, რამდენიც არ უნდა მივენდო ბედი ღბალს, რაც უფრო
იღბალსა დავაბრალო, რაღაცა წარმატება, რაღაცა კარგი, რაღაცა კარგი სურპრიზი, ან თუნდაც ყველაფერი, მთელი ცხოვრება. არასოდეს არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ არც იღბალი, არც მონდომება, არც შრომა არაფერი არ გამართლებს, თუ შენ არ დაიჯერებ, თუ შენ არ გექნება რწმენა და თუ შენ არ მიენდობი ღმერთს და არ აღიარებ იმას, რომ ამ ყველაფერს მხოლოდ მაშინ დავიმსახურებს, თუ გვექნება რწმენა მთელი გულით და თუმცა მარტო დაჭდე და რწმენას მიენდო და ილოცრო აიმე, ყველაფერი კარგი მქონდეს, ჯანმრთელობა, მდგომარეობა, სახლი, ის ის კარგი მეგობრები, მარტო ეს რწმენაზეც არ არის, რა თქმა უნდა, უნდა შენ ყველაფერი ეცადო მაქსიმალურად, ეს რაღაცა ის ერთობლივი ბუკეტი უნდა გააკეთო, იღბალისაც უნდა გჯეროდეს, ღმერთისაც უნდა გჯეროდეს, უნდა მოინდომო, უნდა იშრომო კიდეც, რომ ყველაფერი აუცილებლად კარგად დამთავრდეს და ყოველთვის კარგი ცხოვრება ქონდეს, ყოველთვის კარგად ყოფერს მიაღწიო. არ დაგაუწყდეს, რომ ჩავარდნები ყოველთვის იქნება ცხოვრებაში. ყოველთვის გექნება ის ეტაპი, რომ დაპაუზდები, არც უკეთესობისკენ წახვალ, არც უარესობისკენ, ვერ იგებ ხან რა ხდება, ვერ იგებ რა ხდება ცხოვრებაში, რა გინდა ცხოვრებისგან, ან ცხოვრება რას გთხოვს შენგან, რას ითხოვს, იქნება ეს პერიოდები და ეს ყოველთვის არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს და გახდეს მოტივაცია, სტიმული ცხოვრების, რომ შენ რაღაცები შეძლო, შენ რაღაცები გააკეთო და შენ მიაღწიო იმ წარმატებას და გქონდეს ყოველთვის ყველაფერი კარგად, ჯანმრთელობა, ოჯახი, მეგობრები და ყველაზე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, სულიერი მდგომარეობა. მოკლედ ეს ყველაფერი თუ იქნება, რა თქმა უნდა, ბეცაც მივენდომით და უჯერებს და აბა ვინ გაიღვიძა? Те утхари. Дилом шидавис. Буди чай хоте дедикос. Да чуни агирчемია, ხო? ჩამეხუტები? Хм. Титеси, буди чай хоте дедико. Ара. Биби. Биби. Хел დაუქნიერ და ეკოკოებს. მოკლედ მეგობრებო, მე მგონი რომ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ. მე ძალიან მომწონს ეს დილისაუბრები ყავა თქვენთან ერთად და და რა ვიცი, გემრიელად მიირთვით ყავა. მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავით. ხა გავიქცევი და ამ პატარა გოჩს მიფხედავ და ვაჭმე. ყავა დამრჩა და ცალენე. ვინ უნდა ჭამოს ახლა ფიები? ქშია? არა, არა, და როგორ არა დე? ჩემ და кайმოჭოს კარგად. დიაბა დამიწახე დედა. კაი არ მომაძროდე. დამიწახე დედა. ჩავეხუტო და თუნიეს. დედა თუნია მეხუტება და შენ არ მეხუტები და დიკო. ნახე შენი ბაჭია სადაა? ეს და თუნია სიცოცხლეს ურჩევნია და ყველაფერს ურჩევნია. მოდი ჩაგეხუტოს დედიკო. ვაიმე, ვაიმე, ეს ჩემი სიყვარული, ჩემი საგანძური. ყავასოს დედიკო? ჩახვალ დაბლა? ნელა ოღანდღა? ეგარ აიგო. კარ გატეხო შენ ისე თამაშობები. მოკლედ მეგობრებო, იმედია რომ საინტერესო დილა იყო, ცოტა ვიჭორავეთ, ძალიან მიხარია და უკვე ძალიან ძალიან მომწონს დილით თქვენთან ერთად დაწყება. იმედია რომ თქვენც ესე ხართ. მადლობა რომ მიყურეთ, იცით როგორ ძალიან მიყვარხართ და გაფასებთ და მოკლედ ბედნიერი დღე ყველას. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.